ტროტუარი. ერთი იდეა მომივიდა ეგრევე. და ვთქვათ, არ დაფიქრდე ბევრი რა. 3 2 1 ტოტო. ენოტი. ენოტი? ძალიან მარტივია. ეგრევე რაც გახსენდა. ენოტი. ისა 3 2 1 რაკეტა. თირკმელი. თირკმელს ეგრევე ერთ სიტყვით ვერ დავაკავშირებთ ესეთ. თირკმელი? არა. მასეც ვერ მივიდა მასეც. კაი. კაი. ბიჭო, რამე თირკმელთან ასოცირებული. კაი. და იქიდან გავაგზავნოთ. 3 2 1 გადანერგვა. ღვიძლი და გადანერგვა. კაი, ღვიძლი და გადანერგვა. კარგი. 3 2 1 რეგენერაცია. რეგენერაცია. ღვიძლი ხო ერთადერთი ორგანოა, რომელსაც რეგენერაცია შეუძლია და ეგეც რატო ვიცით გუშინ სად წავკითხეთ? ეგეც ქოროს ქვიშში იყო. ეგეც ქოროს ქვიშში იყო. ბიჭო, ქორო, საღოლტო. რეგენერაცია და ოპერაცია. კაი, 3 2 1 კასტრაცია. არა. რაციაზე წავედი, მაგრამ კასტრაცია რატო ვთქვი? ანუ ქასტ რაციას რო დაქასტრ, რაციის როლზე რო აიყვანენ ვიღაცას, ქასტ რაცია. კასტრაცია და რაცია. 3 2 1 მსახიობი. კასტრაციას რო რაცია ჩამოატე, ქასტ და ბიჭო, არა. რა უნდა გეთქვა? ია უნდა მეთქვა. აი არა, სო არა. შემდეგი. ანუ ია და მსახიობი. წავიდა. ვინმე მსახიობი ია, ხო? წავიდა სამი. არ მახსენდება. ია? აა და ეს რა გვარია რა? 3 2 1 ფარულა. თირკმელი და ია ფარულავამდე როგორ მივედით? ვერ ნახი.